Kalako sasamartlos shoris urtiert tanamshromlobis memorandumi gaphornda. Shetanxmebis tanaxmat me11 klasel mosavleb sashvileba ezleba tveshi orjer sakalako sasamartlos organizebul seminarebs daesron uket gaetsnen saertashveriso konventsiit dadgenil arasrulzlovanta uplebebs memorandumis khelmozeras Tbilisis svadesva sajaro skolis 40 me11 klaseli daesro. Nușul memorandumii, Hadiaru Zalian, nușul Oneu, Inaida, memorandumii, Taus, Șinar, Titual Snips, Taun Taurebeli, Clasis Musau Lebis, Stumrobas, Tbilisi Sakalakusa Samartloși, Sadat Matmiesi Matsașua Leba, Samuel Specializații, Kamustil Musamartloși, Șeptnen, Mirun Matuisa Suruel, da sa interesu informația, concretul Samartloși, Sakit Hebze, Katuic Nobirlin, Tuiton Sasamartloși, Sistemis, Funcționare Rebat. Să კითხებში ძალიან მნიშვნელოვანია ნუ ბავშვებმა სკოლის ასაკიდანვე იცოდნენ მიმდინარე რეფორმები ქვეყანაში თუ როგორ ხორციელდება თუ როგორი გამჭვირვალე არის დღეს სასამართლო სისტემა მათ აი ამ რეფორმების გარიჟრაზე თავად მოუწევთ ამ პროცესებში აქტიურად ჩართვა თავად თავისიანთი თვალით ნახავენ თავად ყურით მოისმინენ ამ ამას ყველაფერს იცით რომ ნაფიც საჯულთა ინსტიტუტი შემოვიდა მომავალში მათ თავად მოუწევთ ნაფიც საჯულებად ყოფნა და ვფიქრობ რომ აი ეს გამოცდილება მომავალში მათ მხოლოდ ან მხოლოდ წარადგენთ საფრანგეთში არეულობა გრძელდება გასულ ღამეს ქვეყნის სამხრეთ დასავლეთ ნაწილში ქალაქ ლემანში დაუდგენელმა პირებმა სასწავლო კოლეჯს ცეცხლი წაუკიდეს ხანძრის შედეგად მთლიანი შენობა განადგურდა. ხელისუფლების ანტიკრიზისული გეგმის კერძოდ კი საპენსიო რეფორმის წინააღმდეგ 3 მილიონი ადამიანი გამოვიდა. Საპროტესტო აქციებს სკოლის მოსწავლეები და უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებიც შეუერთდნენ. Რამდენიმე ქალაქში სამართალდამცველებსა და ახალგაზრდებს შორის დაპირისპირება ძალადობაში გადაიზარდა. Პოლიციამ მათ დასაშრელად ცეცხლსადენი გაზი გამოიყენა. Მიუხედავად საყოველთაო გაფიცვისა, საფრანგეთის ხელისუფლება საპენსიო რეფორმას მაინც დაამტკიცებს. Საფრანგეთის პრეზიდენტი რუს კოლეგას და გერმანიის კანცლერს მასპინძლობს. Მხარეები რუსეთის ნატოსთან და ევროკავშირთან ურთიერთობებს განიხილავენ. Რუსეთისა და გერმანიის ლიდერები საკუთარ ქვეყანაში 2-დღიან სამიზე თავად ნიკოლა სარკოზი მიიწვია. Ძირითად საკითხებს შორის სამხედრო ექსტრემისტული დაჯგუფებებისაგან მოსალოდნელი საფრთხე, ირანის ატომური პროგრამა და ავღანეთის ომია. Საფრანგეთის პრეზიდენტი და გერმანიის კანცლერი ორშაბათს საფრანგეთის კურორტ დოვილს ეწვივნენ, სადაც ნიკოლა სარკოზი და ანგელა მერკელი რუსეთის პრეზიდენტს შეხვდებიან. Მხარეები რუსეთის ნატოსთან და ევროკავშირთან ურთიერთობებს განიხილავენ. Რუსეთისა და გერმანიის ლიდერები საკუთარ ქვეყანაში 2-დღიან სამიზე ნიკოლა სარკოზი მიიწვია. Ძირითადი განსახილველი საკითხებია სამხედრო ექსტრემისტული დაჯგუფებისგან მოსალოდნელი საფრთხე, ირანის ატომური პროგრამა და ავღანეთის ომი. Dimitri Medvedevმა დოვილში გამგზავრებამდე განაცხადა, რომ რუსეთს ახალი ევროპული უსაფრთხოების შესახებ სოფლიოს ლიდერების პასუხი აინტერესებს. Კრემლის ინფორმაციით, ქვეყანას საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირ რუსეთის კომიტეტის შექმნას სურს. Საფრანგეთის პრეზიდენტის ოფისში სამიტს ეგრეთ წოდებულ brainstorming-ის სესიას უწოდებენ, თუმცა აცხადებენ, რომ თანამშრომლობის ერთ-ერთი გამოხატულება რუსეთის ფრანგული ხომალდების დაინტერესება. საფრანგეთის პრეზიდენტის სამსახურის ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელსაც ვინაობის გამხდელა არ სურს, აცხადებს, რომ ევროპამ რუსეთთან ურთიერთობებს უნდა გადახედოს ისე, როგორც ეს ობამას ადმინისტრაციამ სცადა. Მისი ვეთქმით, სამიზე განხილული იქნება გაყინული კონფლიქტებიც, მათ შორის მოლდავეთის სეპარატისტული დნესტრისპირეთის რეგიონის საკითხი. გერმანიის კანცლერმა სამიზე გამგზავრებამდე აღნიშნა, რომ დიალოგი ნატოსა და რუსეთს შორის ურთიერთობების დათბობასაც ითვალისწინებს. ნატომ რუსეთი მომავალთვის სპეციალურ შეხვედრაზე დაპატიჟა, სადაც ალიანსის ლიდერები, მათ შორის შეერთებული შტატების პრეზიდენტის იქნება. რუსეთს ნატო შეთავაზებაზე პასუხი ჯერ არ გაუცია. Germaniei președinte, hotărârea oficială vizitei Turcetei Cetuia Cristian Vulps და მის მეუღლეს აეროპორტში თურქი მაღალჩინოს ნები დახვდნენ, მათ შორის ფინანსთა მინისტრი მეჰმედ სიმკეგი. Turcetii Germaniei președinte, vizitei მნიშვნელოვან მოვლენად აფასებენ. Vulps ნათქვამმა, რომ ისლამი Germaniei ნაწილი გახდა, ქვეყანაში დებატი გამოიწვია. Președintii სტუმრობამდე ერთი დღით ადრე კი თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, რომ Vulps-ის სიტყვები Germaniei ქრისტიანობისა და ისლამის მიმდევრებს თანამშრომლობისაკენ გზას უხსნის. Chiles prezidenti Sebastian Piniera dit Britanetshi vizits ganakrtsobs Buckinghamis sasakhleshi mas dedopalma Elizabethma umaspinzla.
Prezidentul a simbolurat San Jose Magaros Chamungreuli fragmentebi gadeste, sadat 33-a meșahtem titkmis 70 dghe gaadara. Magaroulebis amuqanis uprecedento operatsias mteli msoplio ademnebdat valqurs, vinieras evropuli turne soret mati gadarchenis chemdeg daiqo. Chiles prezidenti Didi Britanetis premier ministrs David Cameronsat chexta. Liderebma kveqneb shoris tanamshromlobis gamtkitsebasa da samomavlo gegmebze isaobres. Zarmatebulma operatsiam Chiles saertashorisso imidji sagrznoblat chetsolar amdromde kveqanam kholot qopili diktatoris Augusto Pinochetis sahiltan asotsirdeboda. Didi Britanetis shemdeg ki Chiles prezidenti Germanias da Saprangesats ezveba. Mexicii saluvan ma structura ma calacti Juanchi romeli certe publicitate bisezgortan de bara obisu precedent oraude nobis narcoticul istașoale ba as hutitona marihuana amoires. Narcotici zgirebule ba shau bazarze sama sormosi milioni dolaria. Poloram de nimic liscan ma vlu ba shies narcotice bis trailaze didi partia romeli mexicel ma samartal damsole ma agmojines. Spes operatii ședegat narcotice bis realizatie șeit medanili tert media da mil da gaves. Es una cantidad de 4.200 millones. Am de nedusat cu Facebook-ul, cu unii pirați cu avere bisericii. Ze popularul socialul excelis, cuția ormestătii milioane mămuchmare blinden. Egrezo de boli propriu șef se bisește albat sota picrob stav de tuzem. Saiti s-a administrat cea care scandal și storit am mizezis cam ugai xate talabim na xot siujeci. The Wall Street Journalist oșabatis camutzemeshi. Soplioși popularul socialul excelis Facebook-i axal scandal și caiexua. The Wall Street Journalist informație socialul excelis ca s-ar tobi sașuale bebis meșuia obit. Să reclamă companiei მომხმარებლის პირად ინფორმაციას მოიპოვებდნენ. Socialul Excelis administrația mohtartan დაკავშირები შეშფოთებულია და მომხმარებელს პრობლემების უახლოეს დღეებში მოგვარებას პირდება. Ისინი ახალი ვებ მექანიზმების ამუშავებას გეგმავენ. Facebook-ის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ზუსტად არის ნათქვამი, რომ მათ არ გამოუვლენიათ ინფორმაციის გაჟონვის არცერთი ფაქტი. Facebook-ის ყველა მომხმარებელს თავისი პირადი ნომერი აქვს მინიჭებული. Ყველა ინფორმაცია, რაც მომხმარებლის მიერ გამოქვეყნებულია, პირადი ნომრის საშუალებითაა დაცული. Ჩვენ ძალიან ძლიერი დამცავი მექანიზმები გვაქვს. Მაინტერესებს მათ გაშიფრვას, როგორ ახერხებენ. And the entire model of anonymous advertising breaks down. Ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ, რომ ვებგვერდზე მომხმარებლის კონფიდენციალურობის და ჩვენი ვებ პრესტიჟის საკითხია, რასაც დღემდე ვახერხებდით. Არასდროს გამოგვიქვეყნებია მომხმარებელზე ინფორმაცია მისი თანხმობის გარეშე. Არ ამგონია, რომ ამ პრობლემის გადაჭრა Facebook-ის ადმინისტრაციას გაუჭირდეს. Გრძნობ, რომ ისინი, ვინც ჩვენზე ინფორმაციას აგროვებენ, თავს დამნაშავედ არ გრძნობენ და ჩვეულ რიტმში განაგრძობენ ცხოვრებას. Facebook-ს 500 მილიონი მომხმარებელი ხავს. Компания მათ უსიამოვნო ფაქტის გამო ბოდიშ სუხტის და პრობლემების სასამართლოს გზით გადაჭრას გეგმავს. Საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრები როტერდამის გრან-პრიდან ორი მედლით და გუნდური მესამე ადგილით დაბრუნდა. 60 კილოგრამ კატეგორიაში ოქრო ამირან პაპინაშვილმა მოიგო, ვარლამ ლიპარტელიანმა კი ფინალში იაპონელ სპორტსმენთან ოქრო დათმო. Ვერ ვიტყვი რომ ყოფილი ვარ ბოლომდე, იმიტომ რომ ვერცხლის მედალი დავიკავე ფინალში და მომერცხდი იაპონელ სპორტსმენთან. Რაც შეეხება საქართველოს გამოსვლას, თვლი რომ ესე რა ვთქვა, დასაკმაყოფილებელი იყო, ოქროს მედალი აიღო პაპინაშვილმა 60 კილოში, რომელმაც ბრწყინვალე დაჭიდავა. Სხვა წონებს რაც შეეხება, იყო მცირე ესე რა ვთქვა, უიღბლობა, შეიძლება და კიდე რამოდენიმე მედლის მოპოვება, მაგრამ ვფიქრობ მომავალში გამოსწორდებებს მცირე ნიუანსები და უფრო მეტი შედეგი ექნება საქართველოს ძიუდოს ნაკრებს. ყველემ კარგად დაჭიდა, გუნდი კაი ფორმაში იყო, მაგრამ ძიუდო ხა ხდება, ხან ერთი მედალი, ხან ორი და ხან ყველა ჩემპიონი ხდება. Ძიუდო ესეთი სპორტია და საერთოდ Dau, გავგვიმართლა მედალი პარტელიანს ამ შემთხვევაში. Ულოცავებს ამდე წარმატებას ორი მედალი ჩამოვეტანეთ, ერთი ოქრო და ერთი ვერცხლი. ბაბინაშვილმა ოქრო აიღო და ლიპარტელიანმა ვერცხლი. Ჰქონდა სხვა ბიჭებსაც შანსი, მაგრამ არის გამოსასწორებელი რაღაცები და ჩვენ გახარებული ვართ ცნობები, ესევე გულშემატკივრები. Ახალგაზრდა ძიუდოისტები კი გამთენიისას მაროკოში გაემგზავრნენ, სადაც ახალგაზრდულ მსოფლიო ჩემპიონატზე იასპარეზებენ. მოსამზადებელი პერიოდი გუნდმა დუშეთში გაიარა 8 წონით კატეგორიაში საქართველოს ღირსებას 13 მოჭიდავე დაიცავს. მიემგზავრებით მაროკოში, მსოფლიო ჩემპიონატია ჭიდაობა ძიუდოში ახალგაზრდებს შორის. მეტად მნიშვნელოვანი შეჯიბრია, გავიარეთ სამი შეკრება, გუნდი მზად არის. Da, ვეცდებით შაშენდელი მედლები გავაუმჯობესოთ. Ევროპის ჩემპიონატი აგერ გუნდი წვნარით გამოვიდა, ორი ოქროს მედალი აიღეს და იგივე შედეგი რო გავიმართოთ, ურიგო არ იქნებოდა მსოფლიო ჩემპიონატზე. ბიჭები ფორმაში არიან, არანაირი ტრავმა არა გუნდში და ფიქრობთ, რომ ჩვენ გულშემატკივრებს გავახარებთ და იმ სასურველი შედეგით შედეგი ჩამოვალთ, რაც დაგეგმილი გვაქვს.